საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა პარლამენტის თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის მიმართვა გაითვალისწინა და პლენარული სესია პარლამენტში პარასკევს 11 საათზე მოიწვია. საქართველოს კონსტიტუციის 61 მუხლის მეორე პუნქტის შესაბამისად საქართველოს პრეზიდენტმა საქართველოს პარლამენტის რიგ გარეშეს ხდომა 2017 წლის 13 ოქტომბრის 11 საათიდან მოიწვია. პრეზიდენტმა პარლამენტის მიერ საქართველოს კონსტიტუციაში ცვლილებებს ვეტო დაადო და მოტივირებული შენიშვნებით საკანონმდებლო ორგანოს დაუბრუნა. ოპოზიცია პრეზიდენტის ვეტოს დაძლევაში მონაწილეობას არ მიიღებს.